მოგესალმებით ჩემო პატარა მეგობრებო. მე მოგიყვებით ერთ ზღაპარს. ზღაპარს ქვია სამი ტყუილის ზღაპარი. მას დავიწყოთ. იყო ერთი ხელმწიფე. ყავდა იმას კარგი ქალი. გამოაცხადა. ვინც სამ ტყუილს ეტყვის, იმას უნდა მისთხოვდეს. რამდენი თავმომწონე ბიჭი მოდიოდა. თითო ტყუილს ეტყოდნენ. მეორე ტყუილს ვეღარ ახერხებდნენ და სჭრიდა თავს. რამდენიმე ათას კაცს მოაჭრა თავი. ერთმა მეძროხემ გაიგო ეს ამბავი. წამოვიდა სახლში და უთხრა დედას. უნდა წავიდე დედი. უთხრა სამი ტყუილი. ხელმწიფის ქალი ვიშოვო. დედამ დაუშალა. შენზე კაი ბიჭებს სჭრიან თავსო. წავიდა მაინც. მოახსენა ერთი ტყუილი. მე ძროხიდან მოვედი. დედას შეედგა საჭმელი და მარილი აკლდა. გავიქეცი მარილებში აღზევანს. მოვიტანე მარილი და ჭამეთო. მოდი ხვალეო, უთხრა ხელმწიფის ქალი. მეორედ მოახსენა ტყუილი. ზღვის პირას ბინა მქონდა. დავთ ესე გობრა და წყლის გაღმა გავდა. გავედი იმის სვავზე, გამოვიტანე, მოუხარშე და გეახელი ახლა. ახლა უთხრა გაბრაზებულმა. ხვალე მოგაჭრი თავსაო. ახლა რა მოიფიქრა ამ ბიჭმა? მოგლიჯა დიდი სამსაპალნიანი ქვევრი და მთელი ღამე მუშაობს ეს ბიჭი. დილა ადრიანად ნიაგორა ქვევრი ხელმწიფის კარებთან. იმ წინა დღეს ორი ტყუილი რომ მოახსენა ამ ბიჭმა, ხელმწიფემ შეშინებულმა გააფრთხილა ვეზირები. რომ ის რო იტყვის ტყუილს, თქვენ თქვით მართალი არისო. მოისხიდა ხალხი რაღა. მოაგორა დილა ადრიან ბიჭმა ქვევრი, გათენებული არც კი იყო. მიაძახა ხელმწიფეს. მამაო, ასეთი სამი ქვევრი, სამი ოქრო, მამა ჩემს თქვენთვის ეს ესხებია და ეხლა სარგებლით უნდა ჩამაბაროთო. რა მოახსენა ეს ტყუილი და ვეზირები ყვირიან. მართალია, მართალია, ხელმწიფე ყვირის. თქვენ მამა ძაღლებო, როდის არის მართალი ტყუილიაო? აბა, რაღაც იზამდა. გახადა მეძროხეს ძველი ტანი სამოსი. დასვა ხელმწიფედ და ახლა სიქარიან ბედნიერად. ნახვამდის, ჩემო პატარებო. მომავალ შეხვედრამდე.